რუსული სტილის კანონები ავტორიტარების იარაღის ამოქალაქო საზოგადოების შესაზღუდად ამერიკის კონგრესში რუსული ავტორიტარიზმის გაკვეთილებზე იმსჯელეს, მათ შორის საქართველოში მიღებულ კანონზეც. ამერიკელმა და ევროპელმა ექსპერტებმა ყირგიზეთში, უნგრეთში, სლოვაკეთში და საქართველოში ამოქმედებული თუ განხილვის სხვა ეტაპზე მყოფი კანონები მიმოიხილეს და ყველა მათგანი ორი სიტყვით შეაფასეს: რუსული სტილის. გარდა იმისა, რომ 2012 წელს რუსეთში უცხოეთის აგენტების შესახებ მიღებული რეპრესიული კანონმდებლობა ყველა მათგანს დროში უსწრებდა, ანალიტიკოსების თქმით, მთავარი, რაც ამ კანონებს რუსულ კანონად აქცევს, მათი მსგავსი მიზანია. კანონი, რომელიც საქართველოში მიიღეს, რუსულის მსგავსია იმ გაგებით, რომ მისი მიზანი სამოქალაქო საზოგადოების კონტროლია. ქართული კანონის მიზანია ბევრად უფრო გაურთულოს არამომგებიან ორგანიზაციებს კანონიერი ქმედებების და ფუნქციების შესრულება. ის ძალიან ბევრ შეზღუდვას აწესებს მათთვის, ვინც დაფინანსების 20% მაინც უცხოეთიდან იღებს და სამოქალაქო საზოგადოებისთვისაც შემზღუდავი ეფექტი აქვს. ქართული ოცნების ყოფილი მრჩეველი და კოლუმბიის უნივერსიტეტის პროფესორი ამბობს, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ყველაზე მკაფიოდ არიან ამ კანონის თუ ხელისუფლების სამიზნეში, სწორედ ის ორგანიზაციებია, რომლებიც ქვეყნის პროდასალურ გზაზე სვლას უწყობენ ხელს. ეგრეთ წოდებული აგენტების კანონის მიღება კი ცალსახად მხოლოდ რუსეთისთვის ხელსაყრელ პროცესებს იწვევს. It doesn't matter whether this happened because Russia asked them to. ნიშნულობა არ აქვს ეს იმიტომ მოხდა, რომ ამის გაკეთება რუსეთმა სთხოვა თუ არა. შედეგი ძალიან ნათელია. შედეგი არის კარგი რუსეთისთვის. ეს ეხმარება რუსეთს და ცუდია საქართველოს დემოკრატიული ტრაექტორიისთვის. ცუდია საქართველოს დასავლური მისწრაფებებისთვის. ჩვენ დღეს ამერიკის წარმომადგენელთა პალატაში ვართ და დიახ, ეს ცუდია ამერიკის შეერთებული შტატებისთვისაც. ჯასმინ კამერონი ამბობს, რომ ავტორიტარულ მთავრობებს არ სურთ დემოკრატიის გავრცელება, არ სურთ საკუთარ ქმედებებზე პასუხისგება. ამიტომაც იყენებენ სხვადასხვა მეთოდს იმისთვის, რომ სამოქალაქო საზოგადოებამ კითხვის ნიშნის ქვეშ არ დააყენოს მათი მოქმედებები და დარღვევები. თავარი ისაა, რომ ამ კანონით რუსეთის მთავრობა ცდილობს თავიდან აირიდოს საკუთარ ქმედებებზე ანგარიშვალდებულება. ამ კანონის მთელი არსი ისაა, რომ მთავრობა სურს დაასუსტოს სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან მისი უმთავრესი ფუნქციის შესრულება, მთავრობის ქმედებების კონტროლი და მათ ცუდ ნაბიჯებზე ანგარიშვალდებულების დაყენება. ადამიანის საერთაშორისო უფლებების იურისტი რუსული სტილის კანონების თითქოს გამამართლებელ არგუმენტად ამერიკულ, ეგრეთ წოდებულ ფარასთან შედარების პრაქტიკაზეც საუბრობს. კამერონი ამბობს, რომ დიდი განსხვავებაა რუსული სტილის კანონების მიზანში, რეგულაცია ანგარიშვალდებულების გაქრობისთვის გამოიყენონ, და იმაში, რომ ამერიკაში უცხო ქვეყნის პოლიტიკური ინტერესების გამტარი ორგანიზაციები ვიწრო სამართლებრივი ნორმით დარეგისტრირდნენ. ფარა ნაცისტურ პროპაგანდასთან საბრძოლველად შეიქმნა. ეს იყო მისი საკანონმდებლო განზრახვა, რომ იუსტიციის დეპარტამენტს გამოევლინა ის უცხოელი აქტორები, რომლებიც სხვა ქვეყნის ინტერესებს ატარებდნენ. ეს განსხვავდება ქვეყანაში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების დარეგისტრირებისგან. ამასთან, 1938 წელს კანონის ამოქმედებიდან დღემდე დეპარტამენტი მას ძალიან ვიწროდ და კონკრეტულად, ასევე ძალიან იშვიათად იყენებს და აღასრულებს. მაშინ, როდესაც მაგალითად ქართულ კანონს მთავრობა იყენებს სამოქალაქო საზოგადოების კონტროლისთვის პოლიტიკური არაღად. ეს ორი განსხვავებული რამაა. ამასთან, ფარა არ არღვევს ადამიანის საერთაშორისო აღიარებულ უფლებებს. აღიარებულია გამონაკლისი, რომ ყველას შეუძლია მიიღოს მონაწილეობა პოლიტიკურ ცხოვრებაში. მაშინ, როდესაც რუსული სტილის კანონების თაობაზე, მათ შორის ქართული კანონის შესახებ, არსებობს ძალიან ბევრი შეშფოთება ფუნდამენტურ უფლებებთან: გამოხატვის, გაერთიანების, პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობის და სხვა თავისუფლებების შესახებ. ადამიანის უფლებათა საერთაშორისო ექსპერტები ამბობენ, რომ ის, რაც ეგრეთ წოდებულ უცხოეთის აგენტების კანონებს რუსული სტილის კანონმდებლობად აქცევს, მათი რეალური მიზანი, მასშტაბი და აღსრულების პრაქტიკაა. ეკა მაღალდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.